Шавнабада ძალიან კარგად იცნობ ჩვენი მაყურებელი და სწორედ შავნაბადა სამხატრო ხელმძღვანელმა დათო ცინცაძემ და არაჩვეულებრივმა პერკუსიონისტმა დიტო საკანდელიძემ მუსიკალური ექსპერიმენტი მოამზადეს თავიანთი მსმენელისთვის და შეასრულეს გურული ფერხული. Ეს არის ის ენერგია ჩემი აზრით, რომელიც ახლა ყველას ძალიან გჭირდება. სახელიდანაც მე მგონი მივხვდებოდა უკვე მაყურებელი რა ელის წინ. Თუ არ გინახავთ ეს ვიდეო, ნახეთ და მიიღეთ ძალიან დიდი და კარგი ენერგია.